Ahalyut Croatia Klebit Prundeba Pirda Biretters, Syria's Premier Minister Assad's regime is Kan Jordania, Shigakcevas, Soplio Gamahmoreva, Mohadas, Aulet Mamumhtari, President Bashar Assad's Tamhobis Ashkarats in a Birobad Mishnia. Riad Hijabi Piroli Desert, the Ministry of Romels Revolution, Zaleb Shower, the Mashem, the Gratsko Ganeshi, Ambohebadaizo. Washington is going to have to be to be opposition. Harissa, Paris is as rich premier, Massad is Tauro Basasik Nilod Gastira. Tetrisakis press speaker is Kmit Asseti Magari Rangis official repetition. Tauro Bidens as well, President Assad is Zaloople Biserio Zulisher Evis Nishania. Through his own actions, President Assad. To Assadis Tauroba, Ertobas, Vershainar Tunevs, Es Martelobaze, Isahebada Damkits Debaro, Is Unarua, Masar Shuzlia, Daisa Sirieli, Halki Suplebi, Ramatskana Asset Crisis Amdemiwana. Riad Hajib Massad is Tauro Bagushin Miatova, who got Opili Premier Series Minister Takabinet Satavashi or Twist in Chaudga, Manam de Kisopolis Mayor Nevisam Ministros from Zwanelota, Premier Susti Adgils and Opelia come the Utsnobiatum of Seldeva Informatio Misahla Ujatanet at Katarshia. Premier Minister Riad Hijabi Assad's Ganudga Masarsur Sicilian regime is Tanamunat Ilegos, Premiers Esgadatuileva Erdreshi and Gushin Army Uria, Igiamas Ramdeni Metvea, Siris Tavisupal Army Asada, Ambohebule. Ერთად ერთად გეგმავდა ბატონი რიადი ოჯახთან 9 ძმასთან და დებთან ერთად მეზობელ ქვეყანაში უსაფრთხო ადგილას იმყოფება თურქეთში მყოფ სირიელ დევნილებს მიაჩნიათ რომ პრემიერის გადაწყვეტილება დაგვიანებულია ადამიანი რომელიც 15 წლის განმავლობაში ჩვენს წინააღმდეგ იბრძოდა ახლა მისი ხელისუფლებიდან წასვლით ვერაფერს გვიშველის მხოლოდ ისინი არიან ჩვენს მხარეს ვინც ასად წელიწადნახევრის წინ განუდგა ვითარება სირიაში არ ცხრება გუშინ დამასკოში სახელმწიფო ტელევიზიის შენობაში აფეთქება მოხდა ინფორმაციის მინისტრმა მომხდარში სირიის უცხოელი მტრები დაადანაშაულა და აღნიშნა რომ აფეთქება დოჰაში არაბეთის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრთა შეხვედრის დროს დაიგეგმა მათ სირიის ხმის ჩახშობას სურდა საომარი მოქმედებები ოპოზიციისა და ხელისუფლების სამხედრო დაჯგუფებებს შორის სიდიდით მეორე ქალაქ ალეპოში ამ წუთებშიც მიმდინარეობს სამთავრობო ძალები მეამბოხეებს ხმელეთიდან და ჰაერიდან უტევენ Serial Danilevsky Amjurat uke Algeria ipareps dgitit gaizrdebal tolvil taraudenoba bolo informatsiit Algeriis territoriaze oms gamokcel 12000 serial sagmo dzime pirobebshi uzavs arseboba. Adglobrivebi Danilebis pirolad imokhmarebis sagnebit uzrnolqopas stilobeln. Mokhaliseebi matvis tansatsmolsa da sagwebs agroveben roiteri arseleps kadreb sadats ert-erti pizzeriis mepatrone qovldgurat 200-amde Danilevs upaso sagwebit uzrnolqops. Meda chemi megobrebi 20-amde devnilis sakvebit uzrunvel qopas fikrobdit. Tumsa male es ritsqi 150-amde, shemdeg ki 200 katsamde gaizarda. Wisconsin's tragedy as America's president ეხმაურება Obama, America's შემწყნარებლობის გან მოუწოდებს Wisconsin's შეატეხილ მასროლამ გუშინ 7 ადამიანის ციცოცხლის claims for black ალაკ მილოუკის ბუდისტურ ტაძარში 40 წლის ვეტერანი სამხედრო შეიჭრა სროლა ატეხა. Ინციდენტს თავად თავდამსხმელი შეეწირა Barack Obama's განცხადებით, თუკი მასობრივი მკვლელობის მოტივი ეთნიკური იყო, ამერიკელ ხალხს მისი დაუყოვნებლივ დაგმობა მართებს. Terroristuli aktis shedegat 9 mshvidobiani mokhalakia daghupuli dajrilebis saavandqoposhi gadaviqvanet terroristi adgilzeve davakash Ruminetshi premier ministrmam mtavroba daithova amas tsin uzgoda tsentraluri bankis motsodeba mtavrobisadmi politikuri zetsolis shemtsirebis shasakhebrats mishnolovani ekonomikuri reformebis shepherkhebas itsos Ruminetis prezidentsa da premiers shoris dapirisvirebam Rumineti krizis sul mdgomareobamde miiqana Viktor Ponta prezidents zalauplebis gadametebasa da mtavrobis sakmeebshi charevashis debs brals Iulisshi Ruminetshi amurchevolta dabali aktivrobis gamo referendumi chavarda romelsats qveqnis prezidentis impeachmentis sakitkhi unda gadaetsqveta Suntem neutri politic. Banki politikurat neutraluri institutia, magram upleba ar maks kveqanashi shekmnil realobaze ar visaubro. Ruminetis ekonomikis bedi mtlianat saertashoriso bazrebzia damokidebuli, ras utsqoetidan mozidul dafinansebas artulebs. Ჩინეთში სამხრეთ კორეელი ადამიანის უფლებათა დამცველი აწამეს პოლიციამ იგი არალეგალური საქმიანობისთვის დააკავა. აქტივისტის ჩრდილო კორეელ ტოლვილებს ეხმარებოდა დაკითხვისას უფლება დამცველმა ინფორმაცია არ გასცა რაც წამების მიზეზი გახდა. პეკინი უფლება დამცველის წამების ფაქტს უარყოფს სამხრეთ კორეა კი გამოძიებას ითხოვს.
정기 곤봉을 6시 დღის განმავლობაში ვიყავი დაკავებული ყოველდღიურად 8 საათის განმავლობაში მაწამებდნენ ელექტროშოკით. ჩრდილო კორეის უსაფრთხოების სამსახური აცხადებს, რომ ჩვენს დაჯგუფებაში ინფორმაციის გაცვლა ხდებოდა, რასაც შემდგომში ჩემი დაკავება და წამება მოხდა. წყალდიდობა ფილიპინებზე მდინარე მარიკინას წყლის დონემ კრიტიკულ ზღვარს 18 მეტრს მიაღწია. 20000 მეტი მოსახლე იძულებული გახდა სახლები დაეტოვებინა. სკოლები და სპორტული დარბაზები თავშესაფრებად აქცეული მანილას გარეუბანში, ქუჩებში წყლის დონე 2 მეტრია დაიხურა. სკოლები და სხვა დაწესებულებები გადადებულია ადგილობრივი ავიარეისები და შეზღუდულია საზღვაო მიმოსვლა. ქვეყნის მნიშვნელოვანი ნაწილი წყლის და ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. Რუსეთის სატელიტური რაკეტების გაშვება კი კრახით დასრულდა. რაკეტებმა ორბიტამდე ვერ მიაღწია, რის გამოც სატელიტები კოსმოსში დაიკარგა. სატელიტები რუსეთისა და ინდონეზიის სატელეკომუნიკაციო მომსახურებისთვის იყო გათვლილი. გასულ წელს კიდევ ერთმა რუსულმა სატელიტმა განიცადა მარცხინამაც რუსული სარაკეტო სისტემის საიმედოობა ეჭქვეშ დააყენა. კოსმოსური სააგენტოს ცნობით, რაკეტის სწრაფს ცეცხლი გაუჩნდა, ვარაუდობენ, რომ მსგავსი პროტონის რაკეტების გაშვება მალე შეჩერდება. Panamelma სამართალდამცველებმა ამერიკის სანაპირო დაცვის სამსახურთან ერთად 1200 კილოგრამამდე კოკაინი აღმოაჩინეს. ნარკოტიკი სანაპიროსთან ახლოს გემით გადაქონდათ. პანამაში ნარკოტრაფიკში დიდწილად ადგილობრივი მოსახლეობაა ჩართული, რომლებსაც ნარკოტიკული ნივთიერებები პატარა გემებით ამერიკულ ბაზრებზე გააქვთ. მოქალაქეები ნარკოტრაფიკის წინააღმდეგ საბრძოლველად მთავრობას საპოლიციო ბაზების აშენებას თხოვენ. ოფიციალური პირების ცნობით, მარტო 2012 წელს 16 ტონამდე სხვადასხვა ნარკოტიკი იქნა აღმოჩენილი. ამერიკელ კოლეგებთან ერთად საერთაშორისო ოპერაცია ჩავატარეთ. ოპერაციის შედეგად დიდი რაოდენობით კოკაინი ამოვიღეთ, რომელიც გემზე იყო დამალული. ნარკომოვაჭრეებმა კოკაინის წყალში გადაყრა დააპირეს, თუმცა ვერ მოასწრეს. კოლუმბიის საზღვართან ახლოს იმყოფებოდით, სადაც ნარკომოვაჭრეების შეკრების ადგილია. აქედან ისინი ცენტრალური ამერიკის ქვეყნებში გადადიან. ჩვენი მოვალეობა ნარკოტრაფიკის პრევენცია და მოვაჭრეების დაკავებაა. სარკინიგზო შემთხვევა არგენტინაში, ბუენოს-აირესში. სამგზავრო მატარებელი ლიანდაგიდან გადავიდა და საკონტროლო ანძა შეეჯახა. მსუბუქად დაშავდა 31 მგზავრი, თუმცა რამდენიმე მათგანის ჰოსპიტალიზაცია მაინც გახდა საჭირო. თებერვალში მსგავსმა ტრაგედიამ არგენტინაში 51 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. რკინიგზის ტრანსპორტის გაუმართავობა ქვეყანაში პრობლემად იქცა. მგზავრების და რკინიგზის თანამშრომლებიც ძიმე ვითარებას უჩივიან.